გამარჯობა საქართველო, მინდა გაგაცნოთ უნიკალური ქართველი ადამიანი, რომელიც ჯერ კიდევ რამოდენიმე კვირის წინ გავიცანი და იქ უბრალოდ დრო არ მქონდა, ჩემი და იყო ჩამოსული და ვეღარ გამონახე დრო. ეს ქალბატონი საკმაოდ პოპულარული გახდით თქვენ სოციალურ მედიაში. გაიღვიძე? მე მოგცემ ერთ რჩევას. არ არის სავარდებულო მთლიანი მაკიაჟი გაიკეთო. აუცილებელია პომადა გაიკეთო, გადი გარეთ და გააგრძელე შენი გზა. ქალბატონი მაია. გამარჯობათ, მოგესალმებით ჩემო სამშობლო. მინდა ხვალინდელი დღე თქვენი იყოსუბედნიერესი. ღმერთმა ამრავლოს საქართველოში ასეთი მონდომებული ახალგაზრდები, რომლებიც ცდილობენ ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ შეცვლას. მადლობა, მადლობა. ქალბატონო მაია, თქვენ იმდენად პოპულარული გახდით, იმ თქვენი საყვარელი, ძალიან საყვარელი ვიდეო იყო, ეს პომადაზე იყო, ხო რაღაც? დიახ, დიახ, დიახ. მე 100% გეთანხმებით. მე მიყვარს გოგოები, რომლებიც არ არიან ძალიან გადათხაპნილები ეხლა, ხო? ანუ ერთი პომადა წაისვი და გამოდი რა. ხო და რამე კიდე ესეთ საყვარელ რჩევას ხო არ მისცემ? ერთ რჩევას მოგცემდით მარტო. ერთ ანდაზას შემოგთავაზებთ ქართულს. ადრე ამ მდგარსა კურდღელსა ვერ დაეწევა მწევარიო. ამიტომ დილით ადრე დაიწყეთ ცხოვრება, ეს თქვენ ცხოვრებას გაალამაზებს. აი ესეთი პოზიტიური ადამიანები უნდა გვყავდეს ძალიან ბევრი. შევხვდებით მალე.